საორკესტრო პიესა სახელწოდებით ვერცხლის ფერი მზე. როდესაც ეს ნაწარმოებიც იყო ფილარმონიის დაკვეთა და როდესაც მას მუშაობა დაიწყა საკმაოდ მოკლედ რომ ჰქონდა, ამიტომ მის შესახებ ფიქრი მას მერე უფრო დაიწყე, რაც ის დაასრულე, დააგზავნე პარტიტურა და შემდგომ პრემიერა სწორედ იქ დაიმართა. როდესაც მუშაობდი, მანაც ლაიტმოტივად მაინც ყოველთვის საკუთარ თავზე, საკუთარ ისტორიაზე ფიქრობდა, რაც მინდოდა შემექმნა სიმფონიური სურათი, რომელიც რაღაც მიდგომა იყო ჩემი, რომ გადამეღო თითქოს როგორც რეჟისორი, გადამეღო რაღაც მოკლემეტრაჟიანი დოკუმენტური ფილმი მოგონებებზე, რომელიც ცხოვრების გზაზე მქონდა და უკავშირდებოდა ჩემს დედას. და თავისთავად ეს ნაწარმოები ჩემი მეგობრის დედას, ჩემი მეგობრების მშობლებს და ყველა მათ შორის ჩემს დარდასოზეას მიუძღვენი. და იცით, სწორედ ალბათ ამიტომ ამ ნაწარმოებში, როგორც ფილმი, ერთმანეთს რაღაც ეპიზოდები ცვლის, არის სხვადასხვა ხასიათის მოგონებების, ესე ვთქვათ, განცდა ჩემში ყოველ შემთხვევაში. ესე იწვევს, გამიხარდება, თუ თქვენ იმოგზაურებთ ჩემთან ერთად ამ მუსიკასთან ერთად. და სწორედ ალბათ ამიტომაც ეს მოგონებები არის სხვადასხვა ფერი და სხვადასხვა გვარი, როგორც ალბათ თითო თქვენ ცხოვრებაში ხდებოდა. და ალბათ სწორედ ეს არის მიზეზი, რომ აი ეს კინო დამოკიდებულება ნაწარმოების შექმნის მიმართ ალბათ გახდა მიზეზი იმისთვის, რომ მე ამ თხზულებაში სიმბოლურად კინო გადაღების ატრიბუტიც კი გამოვიყენე შხელადობის მისაღწევად. იცით, მე ამ ნაწარმოებს როდესაც ვასრულებ სხვადასხვა ქვეყანაში, ყოველთვის წინასიტყვაობაში მას უძღვნი ყველა იმ ადამიანს, ვინც დარბაზშია და არის დედა. მაგრამ იცით, დღევანდელი დღე თქვენ იცით, რომ სწორედ კათიოდ და გამოკვეთილად უკავშირდება ჩვენს პატარა ვუნდერკინდ ცოდნეზე დგინიძის, რომელსაც ხუთისმეს წინ გარდაიცვალა დედა. და ალბათ ყველაზე მეტად დღეს ის იქნებოდა ბედნიერი ამ დარბაზში ყოფნით. და ნება მიბოძეთ, მე აი ეს ნაწარმოები, ამ ნაწარმოების დღევანდელი შესრულება ირინა სულხანიშვილის ნათელ ხსოვნას.
წინაშე წარდგება ცოტნეს ეთკინიძე, აი ეს პატარა ბავშვი, რომელიც სულ ახლა ხანს ერთი თვის წინ არც კი გახდა 10 წლის. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ მან შეასრულოს ჯერ თავისი მუსიკა, შემდეგ კი სიმფონიური ორკესტრის თანხლებით მისივე შერჩეული ნაწარმოები შესტაკოვიჩის მეორე საფორტეპიანო კონცერტის სახით. Programmaში მითითებულია, რომ თავდაპირველად ის დაუკრავდა თავის ხუთი პიესისგან შემდგარ ციკლს სახელწოდებით „ატილა“, მაგრამ კონცერტის მზადების პროცესში გულში მან ისურვა პატარა ცვლილება, ამიტომ მე დავაანონსე. ესე იგი, თავდაპირველად როდესაც ცოტნე გამოვა, ის დაუკრავს ორ პრელუდს თავის შექმნილს, რომელიც ეძღვნება კარლ ჰაინც შტოკჰაუზენს. თავისთავად ის, რომ თანამედროვე ჩვენი დროის უდიდესი ნოვატორი კომპოზიტორის შესახებ მან იცოდა, ესეც თავის დროზე ჩემთვის იყო დიდი განსვიფრების საგანი. თუმცა ჩვენ გვქონდა სპეციალურად ამ კონცერტისათვის ამზადებით მასალებს და ჩვენ ჩავწერეთ დიალოგი მუსიკაზე მასთან და ჩვენი საუბრის დროს მან ისე მესაუბრა და საერთოდ ისეთი სიღრმეები აქვს, ისეთი დამოკიდებულებები აქვს, ისე იცის მუსიკა, ისე იცის თანამედროვე მუსიკა. ყველა ის კომპოზიტორი, ვინც დღეს მსოფლიოს ყველა წერტილში ქმნის ნაწარმოებებს, ისე შეუძლია მიმოიხილოს ყველაფერი, თუნდაც დირიჟორები, თუნდაც შემსრულებლები. მას აქვს ყველაფერზე თავისი საკუთარი პოზიცია, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ ის პატარა, არის ძალიან სერიოზული და ძალიან ღრმა და მართლაც საოცარი. აი ხოლო შესტაკოვიჩის შემდეგ დაუკრავს ის ატილას, რომელიც ბოლო დროინდელია, უკვე 10 წლის ხდებოდა მაშინ შექმნა, ხოლო თავიდანაც შეასრულებს ის უფრო ადრინდელი პერიოდის მისი ნაწარმოებია. მაგრამ ვიდრე ხა მე და ცოტნე სცენაზე დაგებრუნდებით, მე მინდა თქვენი ყურადღება მივაწყო ეკრანს და თქვენ გიხილავთ პატარა ვიდეო ამანარიდებს სწორედ იმ ჩვენი დიალოგიდან, რომელზედაც მე თქვენ მოგახსენებით. დიდი მადლობა. მუსიკას, რომელსაც წერ, რაც მეც მოსმენილი მაქვს და უკვე კონცერტებზეც დაგიკრავს, ისეთი დრამატურგია აქვს და ფორმა, რომ ძალიან რთულია წარმოიდგინო, რომ ეს არ დაწერა დიდი ასაკის და უშოთ კომპოზიტორმა. იმიტომ რომ იქ ძალიან ვითარდება, მე არ არის იმაზე გრძელი, ვიდრე უნდა იყოს ფორმა. საინტერესოა, მე დინამიური კონტრასტები აქვს, ხო? ძალიან ბევრი ისეთი რამ არის, რომ დაუშვათ შეიძლება ამაზე თავისუფლად ხელი მოაწეროს ჩემი ასაკის და კიდე უფროსმაც ავტორმაც. არ არის ეს. რაღაცა მუსიკოსმა მოისმინა ეგ ჩემი ნატრამ იმპროვიზაცია და წავწერე და მოესმინა და ნამდვილად ბავშვი არ უკრავსო. ბავშვი არ უკრავსო, ხო? ეს საზღვარგარეთ მოხდა მე როგორც ვთქვი. აუდიო იყო სანატერი და ამიტომ თქვენ იმის მელს დიდავთ რომ სულ გადავიღოთ ვიდეო. ვიდეო, არა აუდიო. და ვიცი რა მაინტერესებს, შენ თვითონ როცა იწყებ მუსიკის შეთხზვას, ესე თავიდან ბოლომდე მიდიხარ თუ რაღაცა ადგილებს ამუშავებ? აი პროცესი როგორია? იმპროვიზაციებით ვიწყებ. ანუ მაგათაც აი ცემი კონცერტის დროს, როცა მუსაობდი, ბებია მიდიოდა თავის სამსახურში. მუსაობის დროს აკეთებდი რაღაცა იმპროვიზაციებს, უცებ რაღაცას წამოუკრავდი ხელი და იქ რაღაცას უცებ მომეწონებოდა და ვაგდენებდი. მე ვწდიობდი დამახსოვებას, მე მოდიოდა ბებია თავის სამსახურიდან, აი რა მომიგონე და ვაკვირვინებდი და მე იმ კომპოზიცია გამოდიოდა და მე ვწყვიტავდით რა კომპოზიცია უნდა ყოფილიყო. მე კომპოზიციას წერდი, მე კიდევ ვიფიქრეთ რა უნდა გამოსულიყო კონცერტზე. ანუ რა გაგეტანა უკვე პუბლიკის წინ. ესე იგი, გამოდის რომ შენ რაღაცებს პოულობ, რომელსაც იმახსოვრებ, იმიტომ რომ მოგწონს, მაგრამ არის რაღაცა და უშოთ რასაც აგდებ. კი, ბევრია ძალიან და იმპროვიზაციები ხანდახან ისეთი კარგები გვაქვს და არ ვიწერთ და მე თემიტინი ხანდახან არ იმახსოვრებ. რომ ძალიან წეს ეს არ ვიწერთ. იმდენი ორკესტრის ნაწარმოებები მიტრიალებს თავსეო. შენი მე? ხო, თემი მე და ბებია მეუნება დაუკარე და ვიცი რომ მე არ გამოვა პიანინოსთვის, იმიტომ ორკესტრისთვისთან და მე ბებიას მეუნები რომ არ დაუკრა. არ დაუკრა ორკესტრისთვის არის. და დაუშვათ თავში გიტრიალებს მუსიკა ორკესტრისთვის. ესე იგი ეს ნიშნავს რომ შენ ფიქრობ და გესმის შენი მუსიკა. ეგ ორკესტრის თავს იმპროვიზაციებისავით არის. უბრალოდ თავს იმიტრიალებს.
რომელსაც არ უკრავ, მაგრამ ეს იმპროვიზირება ხდება თავში. თავში, ხო და გესმის ტემპერი, თან გესმის რომ დაშები? დაუბივარ, იქით აქეთ რომ ასე მომი. აუ მეც იცი, როდესაც ორკესტრის მუსიკას ვიგონებ, დავრბივარ. ანუ აქ როცა ვფიქრობ. ხო, ეს იბერივით ასე. თელავზე მოყევი, ელისა ვისლაძეზე. ანუ ხო, ეგ შევედი და რომ პირველად 2 საათი მოგზაურობდი და რატომ მიდივარი 2 საათი ძანდება და რომ წავედით ისეთი ლამაზი იყო ხაერი. ხაერი? თევზისავით რომ თბილისი ხაერი რომ მოკრია მე ისე ვიყავი. მამამედი და მითხარი კონცერტი როგორ შედგა? კარგად ჩაერა? ხო, კონცერტი თაი არა. კონცერტმა თაი არა სკოლაში, თელავის სკოლაში. სადაც მე თეატრი ისო დაუკრა. შენი დიდი ბაბუას სახელობის არის, ხო? ნიკო სულხანიშვილის. ანუ მე პირველად დავინახე თემი დიდი ბაბუას სახლი. მართლა? კი. ნახე? კი, ეგ პატარა ყარელი თელავის თეატრის გვერდით იდგა. თავის თეატრის მე მოწავედი იქა პირდაპირ მოხვდით ელისა ვირსაძის კონცერტზე ოისტრეხის კვარტეტთან ერთად და უკრავდნენ ძალიან კაკ ნაწარმოებს მაგალითად ჰაიდნი. მაგალითად ჰაიდნი. და მოცარტს. არასდროს შეიძლება არ მიკითხავს და ირინა გახსოვს შენ. კი. და უკრავდი მაგ დროს. ეხა ეგეთ ნაწარმოებს არა. უკვე პოკოფიევის ეგეთ საბავშვო სურაღაცებს უკრავდი და უკვე რამ მე დავიწყე დავკრა 5 წლისას მაინც და უკვე ელინა იყო ცოცხალი და ისე უხაროდა. ანუ ისინი ასამბობდა რომ ნეტავი დაუკრას რაღაც ზაზიმაიც დაუკრას თუ შეეძლებოდა და რა ზაზი უკვე რას უკრავ. ისე გაიხარდებოდა ეხლა. რომ ნახულობდეს რასაც აკეთებდი. მუსიკას მე უნდა მეყვა, მუსიკა ძალიან უნდა და ზაზიმაიც დაეკრა და უკვე ზაზი. ჯაზი კი არა ხო რა. ოკესთან უკრავ. აუ ეხლა რა თქმა უნდა ალბათ ყველაზე მეტად ირინას უხარია ეხლა იქიდან სადაც არის ამ ყველაფრის ნახვა და მოსმენა. შენ ხო გჯერა რომ ესმის? კი აბარა. მეც და ჩემს მგონია რომ ყოველთვის გზნობს რაც ხდება ჩემს მუსიკაში. და დაუშვათ რაიმე ნაწარმოები მიგიძღვნია მისთვის. დედაცემს ძალიან უყვარდა წვიმა. მახსოვდა როგორ უყურებდა წვიმას, ბნელა იყო და წვიმა მოდიოდა და მიუძღვანი, მაგრამ პატარა და ნინიკოს სემდას რატომ არ უნდა მიუძღვნა? ხო და მე ირინასთვის ვაპირებ რაღაცა მელოდიებით შევკრიბე და მინდა რომ აი ეს მიუძღვნა ეგ დიდი ნაწარმოებები ირინას. როგორ ერთობი ხოლმე? აი ესე ფანტაზია ისე და ძალიან ბევრს მოსმენა მიყვარს ძალიან. მაგედან იმიტომ მიყვარს მოსმენა ეგრე რომ როგორ გავიგე ამდენი ოპერა, იმიტომ სულ მოსმენდი მეც არხით. ამიტომ ჩანს რომ მიყვარს მოსმენა და მე იმის გარეშე არ შემიძლია, ამიტომ მე ბევრი თავისუფალი დრო მწირდება. მე ვიდაუბივარ და მარტო მუსიკას კი არ მოგონებ. მაგედან დადგმებს რომელსაც ზეპირად ვიმახსოვებ, მაგედან ერთ-ერთი ვალიკოვსკის დადგმებს ვიმახსოვებ ზეპირად. იმნაირ დადგმებსაც ვიგონებ. მე კიდევ სიუჟეტებს. სიუჟეტებსაც იგონებ? კი, სატირებს. რომელსაც არ წერ, იმახსოვრებ. იმასაც ვიმახსოვებ, ასე დაუბივარ და ეგ სირბილში ხდება, დაუბივარ და ვიგონებ. ყოფილა შემთხვევა რომ გაიღვიძე და უცებ რაღაც მუსიკა? ეე, ეგ ფუპილიკი ცოტა ვიძინებდი იქამდე ქონდა. ძილის წინ? ხო და ძილის წინ მე ვიაშოვნებოდი ღამე და აი იმპროვიზაციები მაქვს. ნუ მე უცხაი დაუკარიო და იყო სადღაც 2 ღამე. 2 საათი. 2 საათი სადღაც იყო და დაუკარიო და რა დაუკრა, როგორ დაუკრა, რომელი საათიაო? რომელი საათი იყო? როდის რაზე როგორ შეიძლება და მე ის დაიმახსოვრე მე? არა. აი იმას დაიმახსოვრე, ვცდილობდი, მაგრამ მე ხოცა მეძინა. მიგვიდებ და თავი არაფერი არ მახსოვს. არა ხო. ხახი თინას ეს. აგიტომ ასე ნერვიულობს და ღერავს ადამიანი რომ თავის ნასწავლი უნდა ხახს აი თიანად აძვენოს. რა ისწალა და როგორ ისწალა და ამიტომ ნერვიულობს რომ ის უნდა ისწალოს რომ ეგ გამოუვიდეს, არ გამოუვიდეს რეპეტიციაზე და არ გამოუვიდეს კონცერტზე. ხო. ამიტომ მაგიტომ ღელავ რომ ფიქრობ თავის თავზე ეგრე უნდა დაუკრა, ეგრე უნდა დაუკრა და თუ მართლა ღელავ ასე გამოდიხარ სცენაზე, უკრავ მართლაც მასზე.
ანუ შენ ფიქრობ რომ არ უნდა იღელვო რომ კარგად დავკრა? აა პირიქით. ეგ გეხმარება ჩვენა რომ პირიქით რომ არ ღელავ? აა მე ხო ისე როცა ღელავ ეს გეხმარება რომ იყო ისეთი როგორიც უნდა იყოს სცენაზე ხო? დია, რომ ისე დავკრა როგორც დავკრა უნდა დავკრას წესით სცენაზე. უბრალოდ რაღაც ყველაფერს აქვს თავისი ზღვარი. ალბათ აი ზედმეტი ნერვიულობაც არ არის საჭირო. მე პირველად რომ კონცერტ მქონდა ის ნერვიულობდი რომ აფსიანად გული მიქცანე. ეხლა თერავის ფესტივალზე ეგრე ეგეთი ღერვა მქონდა, უკვე მივეთვიე, მაგრამ ყოველთვის ღერვა ადამიანს აქვს. თუ არ გაქვს ღერვა, ანუ ეგ იმას ნიშნავს, რომ საერთოდ ფერგი სწორია. ეგრე ხარ გაუგნებული? ავთო დავაგდა, რა დავუკრა, რა გავაკეთო, რა ეგ როგორ დავუკრა? ანუ ეხლა შენ ღერვა, მაგრამ რაღაც ზღვის ნორმის ფარგლებში, ხო? როგორ უნდა დავუკრა? ამაზე ვფიქრობ და შოსტაკოვიჩის ნაწარმოების დაკვრაზე უფრო მეც ფიქრობ თუ საკუთარის ნაწარმოებს. ალბათ გამოდის ვითომ შოსტაკოვიჩის, მაგრამ სინამდვილეში ორივე პიანი მაინც ხსწდებათ ამ ნაწარმოებს სწავლა როგორც პიანის. ამიტომ აი ოქტავები ატილაში. ხო და მაინც ორივენაიათ ღერა ფორივეზე. მაშინ აბა ეხა რა გადაგვრჩენია სულ რაღაც რამდენიმე საათში უკვე ცენა ზე შემოვა ორკესტრი, ჯერ ჩემი განყოფილება, მერე ჩვენი ერთობლივი და მოდი გისურვებ წარმატებას, ძალიან დიდ წარმატებას არა მარტო ამ კონცერტზე. სენ სამიყო ზამთერი, ყოველთვის კარგად იძირიზო და ყოველთვის კარგად აწერო. მადლობა დიდი და ასევე შენ ქონოდეს ფეხბედნიერი ყოფილიყოს შენი პირველი სიმფონიური კონცერტი ოპერის ქართული ოპერის თეატრის სცენაზე. ნიმანდელობა. წავედით.
Thank you.
Thank you.
Thank you.
Ese capricín, romeris, y usted, cabeza, para el agua, coño.